გაუპატიურების საზარელი ისტორია. ქეთევანი 15 წლის იყო, როდესაც მასზე სამმა ჯარისკაცმა სექსუალურად იძალა და როდესაც ბავშვი სკოლიდან სახლში ბრუნდებოდა. რუსი, ყაზახი და აზერბაიჯანელი. ძალიან ნაწამები იყო, დანით უამრავი ჭრილობა ქონდა მიყენებული, თავის ქალში უამრავი გემატომები ქონდა. მიუხედავად იმისა, რომ ჩემი და ეხლა ამჟამად 56 წლისაა, მისი გონება 15 წლის ასაკშია ჩარჩენილი. ჭამე დედასთან უნდა წაგიყვანო. ანუ ჩემი დის გამო მე პოლიციის აკადემია დავამთავრე, რომ აუცილებლად უნდა მეძია, მომეძია ის პიროვნებები, ვინც ჩემ დაზე იძალა და დაუსჯელები არ დარჩენილან. ერთი რომელიც ლაგოდეხის საზღვრიდან გაიპარა, მიმავალი სახლში აზერბაიჯანელი იყო, თავისივე მანქანით კაკალს შეეჯახა და ადგილზე გარდაიცვალა. მეორე რომელმაც რუსი იყო, თავისი 21 წელი მოიხადა სასჯელი ჩემი დის გამო და დაბრუნებულს ოჯახი შექმნა, შეეძინა შვილი, ხორბალის აღების დროს თავისი 4 წლის ბავშვი თავისივე კომბანით აჩეხა და ეს შემთხვევის შემდეგ იმდენად იყო სასოწარკვეთილი, რომ თავი მოიკლა. ძალიან ბევრი ექიმი, როგორც ადამიანს, როგორ გითხრათ, არ აღიქვავენ, მიხვდით, არ უყურებენ ამას. რატომ მოიყვანე ამას, აქ რა უნდა? და მე რო ვეკითხები, რატომ მოვიყვანე, რა არის? ადამიანი არ არის მეთქვი. წოლიარე მდგომარეობაში უჩნდება ნაწლვები იმის გამო, რომ ეტლი არ მაქვს. მუდმივად ესაჭიროება ისა მედიკამენტები, ძალიან ძვირადღირებული მედიკამენტებია, რომლის ხელმისაწვდომობა არ გამაჩნია. პამპერსები ჭირდება, გენური მოვლის ისინი ჭირდება საშუალებები აუცილებლად და ამის შეძენის საშუალებაც ნამდვილად არ გამაჩნია. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.